მოგესალმებით, ჩემოძირ ფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეო მანია YouTube-ზე, ორქიდეების განსაკუთრებით ორქიდეების მოყვარულების არხი. Და წარმოგიდგენთ ჩემს ლამას გოგოებს და ბიჭუნებს, რომლებიც თითქმის უკვე დაიღალნენ ყვავილობით და ზოგიერთი რეკორდსმენიც კი მყავს. მაგრამ დღეს ჩვენ ამ თემაზე არ გვინდა საუბარი. როგორც ადამიანებს, ასევე ორქიდეებსაც ყავთ მეგობრები. Да, арам холод мეგობრები. Да, роდესაც უკვე ჩვენ შევამჩნევთ, რომ მათთავს რაღაც ხდება, უკვე გვიან არის ხოლმე. მოკლედ, შორს რო არ წავიდე, დღევანდელი თემა მინდა შეეხოს დიაგნოსტირებას, თუ როგორ მოახდინოთ ორქიდეების დიაგნოსტირება, ყავთ თუ არა მათ რაიმე მწერები. მე აქ არ დავიწყებ მეგობარი მწერებისა და მტერი მწერების ჩამოთვლას. Убрал твитку имас, რომ როდესაც ჩვენ ამას ვიზუალურად აღვიქვავთ, უკვე საკმაოდ გვიანია ხოლმე და გარკვეული დისკომფორტი შეიძლება მოგვანიჭოს არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ორქიდეასაც. ამიტომ არსებობს რაღაც მეთოდები, პროფილაქტიკური მეთოდები, თუ როგორ შეიძლება მოვახდინოთ ამ წერების ყოფნა ყოფნის დიაგნოსტირება ჩვენს ორქიდეებს. ბრძოლისა და პროფილაქტიკის მეთოდები სხვადასხვანაირია, მაგრამ ალბათ ჩემი არქისტუმრებმა და გამომწერებმა იცით ჩემი დამოკიდებულება ქიმიური საშუალებების მიმართ, ამიტომ თუ მივმართავ მათ, აუცილებლად მივმართავ იმ შემთხვევაში, როდესაც არ არსებობს სხვა მეთოდები. დღეს მინდა საკმაოდ სახალისო თემა შემოგთავაზოთ. არც თუ ისე ახალი, ცნობილი თემა. მე უბრალოდ გაგიზიარებთ იმ გამოცდილებას, რომელიც დავაგროვე. მაშასე, როგორ დავადგინოთ, ყავთ თუ არა ყავთ ჩვენს ორქიდეას მწერები მანამდე, ვიდრე ჩვენი მხედველობის გაღიზიანებას დაიწყებენ ისინი ხტუნაობითა და ორქიდეების დაზიანებული ფოთლებით თუ ფესვებით. ძალიან საოცარი კადრია, რა თქმა უნდა, და დიახ მეგობრებო, თქვენი მხედველობა არ გატყუებთ, ეს არის კიტრი. ამ მიზნებისათვის შეიძლება სხვადასხვა ხილის ან ბოსტნეულის გამოყენება. მე მქონდა პრაქტიკაში გამომეყენებინა კარტოფილი, გოგრა, ვაშლი, მაგრამ ყველაზე კარგი შედეგი აჩვენა კიტრმა და ზუსტად ამიტომ რეკომენდაციას ვუწევ კიტრს. და ასევე უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება მაშინ, როდესაც ორქიდეა არის მოსარწყავი. Ну, კიტრის დაჭრა სხვადასხვანაირად შეიძლება. Мне как ახლა არ დავიწყებ ჩემი ხელოვნების ჩვენებას. Убралот მე ვიყენებ ხოლმე აი ესე ოდნავთხლა დაჭრილ კიტრს და კარგი იქნება, თუ კიტრი იქნება კარგად დამწიფებული. Да, არ უნდა იყოს ძალიან თხელი, რომ მალი არ გამოშრეს და არც ისეთი სქელი, რომ დრეკადობა დაკარგოს. მოკლედ, აი ესეთ ნაწილებად ვჭრი ხოლმე კიტრს, ან ამის ნახევარსაც ვიყენებ. აი ესე. Да, რაც მთავარია, კიტრს უნდა კონდეს კარგი დრეკადობა. Да, ახსნი რატომ ესე და არა სხვანაირად. წერების უმეტესობას და განსაკუთრებით ორქიდეების მავნებლებს თუ მეგობრებს სჭირდებათ ტენიანი გარემო და ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც ჩვენ ამ მეთოდს გამოვიყენებთ, სასურველია, რომ ორქიდეა იყოს მოსარწყავი. მორწყულ ორქიდეაზე შეიძლება, თუმცა მაინდამაინც შეიძლება შედეგი ვერ მივიღოთ და მოვტყუდეთ კიდევაც. ანუ რას ვაკეთებთ? ორქიდეა არის მოსარწყავი და მორწყვის წინ ვიღებთ კიტრს, წვით თხელფენებად, ისე რომ კონდეს რეკადობა და ღამე ვაწყობთ ორქიდეის ფესვებთან. რეკადობა საჭიროა იმისათვის, რომ გაიმეოროს აი ეს ორქიდეის ფესვის ფორმა. ყელთან ახლოს დავალაგებთ. ცუდი ამაში არაფერია. თუ კიტრი იქნება თხელი, შეიძლება გამოშრეს და თუ სქელი, შეიძლება დრეკადობა ჰქონდეს ნაკლები და ვერც კი მოახერხოთ ფესვებში ჩალაგება. მაგრამ შედეგს ალბათ მივიღებთ. მოკლედ ესე ვალაგებ ხოლმე მორწყვის წინ ორქიდეის ფესვებთან კიტრებს და ვტოვებ მთელი ღამე. აი ეს. ხოლო
რა შედეგს მივიღებთ აი ამ ექსპერიმენტიდან და ეს უკვე ექსპერიმენტი არ არის, ეს უკვე არის გამოცდილი და აპრობირებული გზა ჩვენ ერთად დავინახავთ ხვალდილას. მოკლედ მთელი ღამე ტოვებ ხოლმე ამ კიტრის ნაჭრებს და მეორე დღეს მოვდივარ, ერთჯერად იცელობთ ხელში და ვიწყებ ამ პატარ-პატარა კიტრების შეგროვებას. დანარჩენი ჩემო მეგობრებო, ხვალდილას. გათენდა მეორე დილა და მოვედი რომ შევამოწმო რა ხდება ჩემი ორქიდეებისა და კიტრების თავს. დაგჭირდება უბრალოდ ცელოფანი იმისათვის რომ ყველაფერი ეს უნდა ავიღო, დავათვალიერო, გავაანალიზო რასთან მაქვს საქმე და ჩავალაგო ცელოფანში და აღარ დამჭირდება უნდა გადავყარო კიდევაც. დავიწყოთ ყველაზე ახლო რომელიც არის. ახლა ერთი ჭახდება ახლა ჩვენი ორქიდეების თავს. აქ არაფერი არ ჩანს. უი უი უი, აგერ ველოდებოდი რომ იქნებოდა პოდურა, მაგრამ არის რაღაც პატარა მოწითალო მწერი. შევისწავლი ეს რა არის და მერე გავაკეთებ აქეთან დასკვნას. გადავინაცვლე შემდეგ ორქიდეებზე. ნახოთ ახლა რა იქნება ამ შემთხვევაში. ორი ვარიანტია, ან რაღაც მოყვება, ან არა. თუ არ მოყვა, ძალიან კარგი, მაგრამ ეს შეიძლება იმასაც ნიშნავდეს, რომ დიაგნოსტირება ვერ მოახერხე და კიდე მომიწევს ამის გამეორება. პრინციპში ამაში ცუდი არაფერი არ არის. აი აქ რაღაც კიპასავით. არა. და პრინციპში ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ თუ მოყვა, იქიდან გამომდინარე რა მოყვება, აგერ პოდურა მოახუჩა. იქიდან გამომდინარე რა მოყვება, მე მომიწევს გადაწყვეტილების მიღება, შევწამლო, არ შევწამლო, თუ როგორ მოვიქცე. Ну, ეს ორქიდეები მოსარწყავია, კაც პოდურები არიან. ეს ორქიდეები მოსარწყავია და შესაბამისად ნებისმიერ შემთხვევაში რა კი მოწყვა უწევთ. დღეს წყალბადის სეჟანგიან, წყალს შევასხურებ, იქიდან ავიღებ. ცოტა ვერ ვუდგები. წყალბადის სეჟანგიან წყალ შევასხურებ, აქაც არაფერი არ არის და ისე მოვწყავ უფრო მაღალი კონცენტრაციით. აი აქ რაღაც საინტერესოები აღმოჩნდნენ. პოდურები მეგობრებო, არ არის მაინდამაინც მავლებელი, მაგრამ აი ამ კიტრზე რაღაც ტკიპებს აქვთ ადგილი. ცალსახად დღეს მოვწევთ ამ პერიკისიანი წყლით მორწყვა საღამოს, რადგან მაღალი ტემპერატურა წყალთ საღამოს არ გვავიწყდება ჩვენ ეს და გავაკეთებ ორ მაგ დოზას, რა კიღა ადგილი აქვს რაღაც ტკიპების დადგენას, თუმცა ეს არ არის დიდი რაოდენობა, მაგრამ მაინც. თუ ბევრი აღმოჩნდება, მეგობრებო, ეს მწერები ცალსახად მოგვიწევს. სხვა და სხვა შესაძლო ვარიანტის გამოყენება არის უფრო ძიმე მოქმედების და სწრაფი მოქმედების პესტიციდი. ან შეგვიძლია გამოვიყენოთ ცოტა უფრო რბილი მრავალჯერადი. მე არ მიყვარს ამების გამოყენება. ვერ ვიტყვი რომ ეს კარგია, მაგრამ ყველანაირად ვცდილობ ხოლმე რომ არ გამოვიყენო და ჩემი ორქიდეები ჯერ არასდროს შემიწამლია პესტიციდებით. ვცდილობ რომ თავი ავარიდო. Ну, იმიტომ რომ ბევრია, იმიტომ რომ ოჯახში მყავს კატა, იმიტომ რომ ზოგ პესტიციდს ალერგიული რეაქცია შეიძლება მოყვას და აქედან გამომდინარე, სულ ვცდილობ ხოლმე რომ თავი ავარიდო. ამ პროცედურის გამეორება მომიწევს კიდევ შემდეგ ჯერზე როცა ორქიდეები იქნება მოსარწყავი და ასე დამგვარად ამოკრიფა თუ კიდევ რამე ტკიპები არსებობს. მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ხალხური მეთოდი კიტრის გამოყენების მავნებლებზე დიაგნოსტირების. ჩემო მეგობრებო, გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება და რა თქმა უნდა გამოიწერეთ არხი და ასე სადოთ და ძიმე საშუალებების გამოყენების გარეშე, თუ ეს შესაძლებელი იქნება, მოახდინოთ ჩვენი მცენარეების განკურნება სხვადასხვა მავნებლებისაგან. ეგაც რაღაც პატარა ტკიპებივით დარბიან.
ამასობაში გავედი ბოლოში, აღგრიფე კიტრები, მოვიციე გარკვეული მოსავალი პოდურებისა და სხვადასხვა ზომისა და შეფერილობის ტიპების სახით და როგორც გითხარით, ეხლა უკვე ჩემზეა დამოკიდებული გავაანალიზო, რა ჯობია რომ გავაკეთო და ნუ ჩემი გადაწყვეტილება ცალსახად არის რომ საღამოს, როდესაც უკვე ორქიდეების მორწყვის დრო დადგება და რაკი ზაფხულია, მე ამას ვაკეთებ საღამოობით, რომ მთელი ღამის განმავლობაში ორქიდეამ აიღოს ტენი და არ მოხდეს მისი ფესვების გადახურება. აი ეს მშვენება ნახევარი წელია ყვავის, დაიღალა ყვავილობით და ეხლა მე მგონი უკვე ფინალში გავიდა. და როგორც გითხარით, ორმაგი დროზით ან სამაგი დოზის პერეკისით მოვრწყავ. ჩემი ორქიდეები არქტიური ზრდის ფაზაში არიან, ფესვებს იზრდიან, ფოთლებს იზრდიან, ზოგი ყვავილობას რჩება და რა ვქნა, ასეთი არც თუ ისე პოზიტიური დამოკიდებულება მაქვს პესტიციდებისა და სხვადასხვა ქიმიური საბრძოლო საშუალებების მიმართ. თქვენზეა, ჩემო მეგობრებო, დამოკიდებული როგორ იმოქმედებთ და რაც მთავარია, თუ ჩვენ ხმარობთ პესტიციდებს, ქიმიურ საშუალებებს განსაკუთრებით, არ გვავიწყდება ჩვენი თავი და ვიცავთ თავს პიდბადით და ხმარობთ ხელთათმანებს და სასურველია, რომ შეწამვლა მოხდეს იმ სიცეში, რომელიც ძალიან კარგად ნიავდება, ან სულაც ღიაცის ქვეშ. კარგი იქნება თუ სხვადასხვა პესტიციდის და ინსექციდის შესახებ ინფორმაციას წინასწარ გავეცნობით. შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, ქართულ საიტს ყვავილები, ყვავილების მოვლაჯი, სადაც აბსოლუტურად სრული ინფორმაცია სხვადასხვა მავნებლებისა და ამა თუ იმ საშუალებების შესახებ. ჩემი მხრივ ამ საშუალებების შესახებ ინფორმაციას დავდებ ვიდეოს აღწერილობაში, შეგიძლიათ ლინკით გადახვიდეთ ან უბრალოდ აკრიფოთ Google-ის საძებელ სისტემაში. ამას გირჩევთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არა მხოლოდ მცენარეების, არამედ საკუთარი თავის და ოჯახის წევრების და განსაკუთრებით უცხოელები ყავს მათი დაცვა. მე აქ დაგემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო, ეს იყო სულ რაც მინდა და მეთქვა მწერების იდენტიფიკაციისა და მცენარეების დიაგნოსტირების შესახებ. თქვენი იმედი მაქვს თქვენი გამოხმაურების, გამოცდილების გაზიარების და როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ერთმანეთის დახმარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.